წონის კლებასთან დაკავშირებული რჩევები ნუტრიციოლოგებისგან. Stressis შესაძლოა წონის მატების მიზეზი გახდეს. Თუ თავს მუდმივად გადაღლილად გრძნობთ და ორგანიზმში სტრესის ჰორმონების კოეფიციენტი მაღალია, წონაში კლების პროცესი ფერხდება, აღნიშნავენ სპეციალისტები. Ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა რამდენად ბევრს მუშაობთ ან ხართ თუ არა ფიზიკურად აქტიური. Juliana Evelis, ვეგეტარიანული დიეტის ავტორის მთავარი რჩევა, არ მიირთვათ მაშინ, როცა შიმშილის შეგრძნება არ გაქვთ. Ну იტყვით უარს საყვარელ საკვებზე, თუნდაც არაჯანსაღი იყოს. Ამ დროს ორგანიზმი სტრესულ სიტუაციაში აღმოჩნდება ხოლმე, რაც აუცილებლად გამოიწვევს კვების შემუშავებული მოდელის დარღვევას. Წონის დაკლებას ნუ შეეცდებით სხვების მიერ გამოყენებული მეთოდებით, თუნდაც წიგნებით წონაში კლების შესახებ. Შესაძლოა რეალობაზე არასწორი წარმოდგენები შეგექმნათ. Არ არის საჭირო ყოველი კალორიის დათვლა, თუმცა აუცილებლად დააკვირდით, რას მიირთმევთ. Შეუდგეთ სპორტულ აქტივობას, ნუ ივარჯიშებთ თავიდანვე 1 საათით. დაიწყეთ 10-15 წუთიანი ვარჯიშებით. Წონაში კლების პროცესი ბევრად გაგიადვილდება. Ну дасчит საკუთარ თავს ფიზიკური აქტივობის გამოტოვების გამო. Ზოგჯერ კარგად გამოძინებათ წონაში კლებას უწყობს ხელს. Ყველაზე მთავარი შეცდომა, რასაც უშვებთ, არის ის, რომ გჯერათ წონაში კლება ჯანმრთელობის მდგომარეობას გაგიუმჯობესებთ, აღნიშნავენ ექსპერტები. Კვლევებით დასტურდება, რომ წონის კლება შესაძლოა მარტივმა ფიზიკურმა აქტივობამაც გამოიწვიოს, მაგალითად ფეხით სიარულმა და ცურვამ. Თავარია მუდმივად უსმინოთ საკუთარ ორგანიზმს.